გამარჯობა, ჩემო კარგებო, მოგესალმებით ყველას. ბოდიში გიხდით დაგვიანებისთვის მოგეხსენებათ ეს დღეები, თბილისში განვითარებული მოვლენები. ყველა ჩვენთაგანისთვის ძალიან რთული იყო, ესე ვიტყვი, და მით უმეტეს ემიგრანტებისთვის, ჩვენთვის ორმაგად მძიმე გადასატანი იყო, როდესაც შორიდან ვადევნებთ თვალს, რომ ჩვენი შვილების თაობა იბრძვის თავისი თავისუფლებისთვის, იბრძვის ნათელი მომავლისთვის, როდესაც მათ ჯანმრთელობას და ზოგჯერ სიცოცხლე შეიძლება საფრთხეებ უქრებოდეს. ეს ძალიან რთულია, ჩემზეც ძალიან იმოქმედა ამ ყველაფერმა. მით უმეტეს 34 წლის წინ მეც იგივე გამოვიარე აპრილის მოვლენების დროს და კიდევ აი ჩემი თაობისთვის, ვინც იქ ვიყავით, ეს კიდე უფრო მძიმე გადასატანი იყო და ვიმეორებ ემიგრანტებისთვის ეს ჩვენი თაობისთვის არის საშინელება, როდესაც შორიდან გიწევს თვალყური ადევნო ამ ყველაფერს და არ გაქვს საშუალება უცბად დაბრუნდე სამშობლოში. ფარად აეფარო იქ ბავშვებს და გვერდში დაუდგე, მაგრამ მადლობა ღმერთს, ჩვენი გმირი ახალგაზრდა ბავშვების ძალიან მიყვარხართ, თაობამ ყველაფერი სწორად გააკეთა, დასახულ მიზანს მიაღწია. გილოცავთ ყველას და ძალიან გთხოვთ, თუ ვინმე ისეთი მიყურებს კოცების მხარდამჭერი, თავს ნუ შეიწუხებთ რაღაცა კომენტარებისთვის. ცნობისთვის შემაყურებელს ვეტყვი, რომ მე არასდროს არც ერთი პარტიის მხარდამჭერი და წარმომადგენელი არ ყოფილვარ. მე ვარ ქართველი, რასაც არ უნდა ვაკეთებდე, როგორც არ უნდა ვაკეთებდე, წინა მთავრობასაც ვაკრიტიკებდი, სადაც საჭირო იყო და როგორც საჭირო იყო, არც მათი მშინებია, არც ახლა მეშინია არავის და ვარ სულით ხორცამდე ჩემი სამშობლოს პატრიოტი და მოსიყვარულე. ერთიანობა გმართებს, მიუხედავად წარმოშობისა, ვისაც საქართველო უყვარს, მიუხედავად სარწმუნოებისა და ასე შემდეგ, ვისთვისაც თავისუფლება და ღირსება ძვირფასია, გმართებს ერთიანობა და უკვე არ არის საქართველოში იმის დრო, რომ ფრაქციებად დაიყოს, პოლიტიკური შეხედულებებით დაიყოს. სამშობლო გვაქვს გადასარჩენი, თუ გვყავს. მოკლედ, ჩემო კარგებო, აღარ გავაგრძელებ, მიუხედავად ჩვენ საქმეს, სამი ღამე არ მძინები, ამიტომაც ვერ შეგეხმიანეთ და ვერ ჩაგიწერეთ დროზე ვიდეო, არ მინდოდა ეს ნეგატიური ენერგია და ეს დაძაბულობა გადმოსულიყო თქვენზეც და დღეს, რა თქმა უნდა, სული მოვითქვი, როდესაც კანონ პროექტი უკან გაიწვიეს და შეუდგეთ მუშაობას. დღეს გვექნება ესეთი თემა: რა მიშლის ხელს მიზნის მიღწევაში? მე მგონი საინტერესო თემა უნდა იყოს. გვექნება ორი ვარიანტი: კლასიკურ ტაროზე, ჩვეულებრივ რაიდერ უაიტის კლასიკურ ტაროზე და კლასიკურ ტაროს სისტემაზე აგებული ესეთი ჯადოქრების კიდევ ერთი დასტა არის, რა ბევნაირია ჯადოქრების დასტა, რასაც ჰქვია, და ძალიან კარგი ხარესხის, ძალიან ლამაზი დასტა, ძალიან მაგრად მუშაობს. გამოვიყენებთ ამ ორ დასტას და ესეთი პრინციპით გავშალოთ. რა თქმა უნდა, მინიშნებები: რა არის თქვენი მიზანი დღეს კონკრეტულად, რა გაქვთ მიზნად დასახული, რისი მიღწევა გსურთ, და მე როგორ გადავიდეთ ამის გარჩევაზე, რა გიშლით ხელს. და რა თქმა უნდა, როცა დავადგენთ რა გიშლით ხელს ამ მიზნის მიღწევაში, ვიკითხოთ რჩევაც თქვენთვის, რა შეგიწყობთ ან როგორ უნდა მოიქცეთ ამ შემთხვევაში, ამას უკვე გაშლა გვაჩვენებს. მე კიდევ ვიწყებ პირველი ვარიანტით, შევეცდები დრო და დრო კარტები გაჩვენოთ, ჩემო კარგებო, რომ ესე მარტო ჩემი სახის ყურება არ მოგიწიოთ. და ნახოთ, ისე შეიძლება ცოტა დავხარო კიდევაც მაგიდისკე და უფრო მკაფიოდ გაჩვენოთ. მე მგონი უფრო გამოჩდება. ნახოთ, პირველი ვარიანტი:
ხდება დღეს თქვენ სიტუაციაში, თქვენ ცხოვრებაში, ესეთი მინიშნება, როგორც ყოველთვის. Ეს ძალიან მოკლე მინიშნება ამ კუთხით, რა ხდება თქო. Ჩემკარგებო, თემიდან გამომდინარე მინიშნება მათ უკვე გვიპასუხა, მოგვივი და ცეცხლის ექვსიანი, ძალა, პენტაკლების სამიანი და სამწუხარო თხმლების ცხრიანი. ახლა რა ხდება, როგორ ხსნით აი ამ კომბინაციასთან გაჩვენებთ. Როგორ ხსნით ამ კომბინაციას? Რაღაცა გარკვეული მიზანი რაც ქონდათ დასახული, ეს უკვე ისე წავიდა გაშლა, რომ პირდაპირ თემაზე გადავიდა თვითონ და ზოგადი მონახაზი არ მომცა ზოგადად თქვენი ცხოვრების. ის თემა, რაც ყველაზე ძალიან გაწუხებთ, ის საკითხი, რაც თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, ერთი პერიოდი კარგად მიდიოდა ის პროცესი, საკმაოდ წარმატებულად იგრძენით თავი, რაღაც ეტაპებზე გამარჯვებულად იგრძენით თავი, გარკვეულ წარმატებას მიაღწიეთ ამ საკითხში, რამაც თვით დაჯერებულობა, თვით რწმენა შეგმატათ, კიდევ ბევრი გეგმები გაგიჩნდათ აი ამ პროცესის გასაგრძელებლად, მაგრამ როგორ ჩანს რაღაცამ შეგიშალათ ხელი და რაღაცა შიში დაგეუფლათ აი ამ მიზნის მიღწევაში. შიში გაჩნდა რატომღაც და ვნახოთ ახლა ეს შიშის გამომწვევი მიზეზი რა არის, რა მოხდა. შეიძლება უბრალოდ პანიკამ შეგიპყროთ, რომ ვერ გასწვდებით, ვერ შეძლებთ. ნახოთ აბარაშია საქმე. რატომ შიში? Აქ ესეთი სიტუაცია ჩანს, ჩემო კარგებო, რომ როდესაც რაღაც საფეხურები გაიარეთ ამ მიზნის მიღწევისაკენ, აღმოჩნდა ვიღაც, ან რაღაც ისეთი შემთხვევა მოხდა თქვენს ცხოვრებაში, რამაც არჩევანის წინაშე დაგაყენათ, გაგეგრძელებინათ თუ არა მუშაობა იმ საკითხზე, რასაც თქვენ ფიქრობთ და რაც თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია დღეს, დაკონკრეტებას და აი ესეთ გარჩევას არ მოუყვები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანია და სხვადასხვა ის იქნება თავისთვის, ყველასთვის ინდივიდუალური იქნება ის მიზანი, რისი მიღწევაც გსურთ. ამიტომ უფრო ესეთი ფრაზები ჩემოვიფარგლები და რაღაცამ ან ვიღაცამ შეგიშალათ ხელი და მოულოდნელად, ძალიან მოულოდნელად შეგიშალათ ხელი ამ მიზნის მიღწევაში, უბრალოდ აი ამ სავალ გზაზე გადაგეღობათ, იმიტომ რომ ჯერ ყველაფერი დასრულებული არ არის, რა თქმა უნდა, დააყენეს თითქოს არჩევანის წინაშე, ან თქვენ დააყენეთ საკითხი ესე, რომ შეგეწყვიტათ იმ მიზნისკენ მოძრაობა, თუ რაღაცა სხვა სიტუაცია შორის არჩევანი გაგეკეთებინათ. Ძალიან ესეთი მინიმალური პროცენტით ზოგიერთ შემთხვევაში შემიძლია ამოვიკითხო ესეთი მომენტიც, რომ ფიზიკურმა სისუსტემ თქვათ, ან ავადმყოფობამ შეიძლება, აი ფიზიკურად ვერ შეძელით, რაღაცა გადაღლა იგრძენით, გადაღლასაც არ გავს აქ, შეიძლება მოულოდნელად რაღაცა ხიფათი არც ეს არის გამორიცხული, ვიღაცამ ფეხი იღრძო, ჯვარიც წერიათ, მაგრამ ვიღაცამ შეიძლება მოიტეხა, იმიტომ არის ამის ალბათობაც, რომ რაღაცა პრობლემები შეგექმნათ ჯანმრთელობის და ამან შეგიშალათ ხელი და შეიძლება ამ მომენტისთვის გეშინიათ, რომ აი ამ შეფერხებებმა საბოლოო დასასრული არ გამოიწვიოს ამ პროცესის. Და ძალიან გეჩქარებათ თითქოს იმ რაღაც წინააღმდეგობის გადალახვა, იმ ხელისშემშლელი ფაქტორებზე გამარჯვება და გამკლავება, რაც გეშლით ხელს წინსვლაში.
Na hot ერთი რაშია საქმე, კონკრეტულად მოდით ესეთი კითხვა დავსვათ. Კონკრეტულად რა გიშლით თქვენ ხელს იმ მიზნის მიღწევაში, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია დღეს თქვენთვის. Კონკრეტულად რა გიშლით დღეს, ნუ ბევრისთვის არის ეს რაღაცა იმ მოულოდნელი ფაქტორი, ზოგისთვის როგორც თქვი ფიზიკური შესაძლებლობები, ზოგისთვის შეიძლება ეკონომიური იყოს, ან კონკრეტულად ადამიანის სახით იყოს ეს წინააღმდეგობა და შეფერხება, ვიღაც გიშლიდეთ ხელს, მაგრამ ეს იყო მოულოდნელი თქვენთვის. ნახოთ აბა, მოდით ჯერ ესეთი კითხვა დავსვათ, რა გაქვთ ჩაფიქრებული, თქვენი მიზანი რა არის, რომ უფრო მაქსიმალური ინფორმაცია მიიღოთ, რადგან რჩევა გვექნება ბოლოში და თავისთავად თუ არ ხართ დარწმუნებული იმაში, რომ ეს თქვენი ვარიანტია, რჩევას მიყოლა არ იქნება სწორი და მართებული. რა გაქვთ კონკრეტულად განზრახული? Მოდით შემოკარგება, რაღაცა კონკრეტიკას არ მაძლევს, რომ რაღაცა მინიშნება გითხრა, თქვათ, სამსახურის სპეციფიკას, ამუშავოს ეხება, პირად ცხოვრებას ეხება, მატერიალურს ეხება, აი ესეთი კონკრეტიკა არ მომცადას და, მაგრამ მაქსიმალურ ინფორმაციას მოგაწვით, რას ეხება ეს ყველაფერი. ეს ეხება თქვენს ოცნებას, რომელზეც რატომღაც მოგიწიათ, ოდესღაც უარის თქმა და ვფიქრობ, რომ ეს ერთხელ არ მომხდა, რა თქვათ, მაგალითი მომყავს, ოცნებობით მიგეღოთ რაღაცა პროფესია, რამე კონკრეტულად გესწავლოთ რაღაც, მაგრამ იმ მომენტისთვის, როცა გადაწყვიტეთ სწავლა, რაღაცამ შეგიშალათ ხელი, ნუ თქვენი ოცნება, მინიმალური ის მომყავს ძალიან, ესეთი მაგალითი ძალიან მარტივი. Ну, ეს სურვილი, აი რაც მიზანი გაქვთ თქვენ, მინიმუმ ორჯერ ჩაგეშალათ, მინიმუმ. ერთხელ არ არის აქ ლაპარაკი, რომ ერთხელ ჩაგეშალათ. Ერთხელ ძალიან ტკივნეული პროცესის გამო ჩაგეშალათ, რაღაცა გულის ტკენა, ძალიან ისეთი ტკივილი მოგაყენეს. Ან იმ მოვლენებმა, რომლებმაც ხელი შეგიშალეს, აი ამ ოცნების, ამ მიზნის განხორციელებაში, ძალიან ისეთი მწარე გემო დაგირჩათ პირში, ისეთი ტკივილი დაგიტოვათ იმან, რომ ვერ მიაღწიეთ თქვენს მიზანს. Მაგრამ ალბათ გაიარა პერიოდმა, მოიკრიფეთ ძალა, ისევ თავიდან შეუდექით ამ მიზნის კენსულას, კიდე რაღაც მოხდა და აი მეორე შემთხვევაში ვერ მიხვდით რაში იყო საქმე, იმიტომ რომ აქ სიცრუესაც სიყალბესაც ჰქონდა ადგილი, ვიღაცის ორმაგ თამაშსაც ჰქონდა ადგილი და თქვენ ეს ვერ შეამჩნიეთ და შეიძლება კითხვებიც გაგიჩნდათ, აი რატო, რისთვის. Მაგრამ ბევრი რაღაც მოხდა იქ იმ დროს ისეთი, რაც თქვენ თვალს გამოეპარა, თქვენ მხედველობას გამორჩა. Ერთ შემთხვევაში, ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება ყოფილიყო ეს მატერიალური პრობლემები, თქვათ, ვიღაცამ შეკპირდათ თანხით დახმარება, თუ ეს რაიმე მატერიალურზეა დამოკიდებული და ფინანსებზე თქვენი მიზანი და სურვილი, მაგრამ მოგატყუათ. ასევე ესეთი ვერსია ჩემილია დავასახელო, რომ უფრო მარტივი გასაგები იყოს თქვენთვის, თქვათ, გსურდათ რაღაცის შეძენა და გამყიდველი აღმოჩნდათ აღლითი, ასე ვთქვათ. აი რაღაცა ისინი მოდის, ტყუილი, რაღაცა ტყუილის მსხვერპლი აღმოჩნდით, როდესაც თქვენი მიზნის შესრულებას ხელმეორედ შეუდექით. Და თითქოს ეხლა უკვე მესამე წრეზე მიდის თითქოს ადამიანი ერთი და იგივე მიზნის მისაღწევად.
და დროში სივრცეში იწელება ძალიან ეს ყველაფერი და შეიძლება ზუსტად შიშიც იმიტომ გაგიჩნდათ რომ კიდევ იგივე არ განმეორდეს. Davangrie magida. Modit nahot aba ragishlit khels, nu ak ganmeorebadi situatsia, eti da igive khdeba da nahot ragishlit khels tken am tkeni miznis miqtsevashi. Mizani vimeorob chemo kargebo bevrnairi sheileba iqos, rogorts materialuri, rogorts moraluri, mentaluri, aseve piradi tskhovrebis mimart ragatsa. Da nahot aba Ragishlit khels. Chemo kargebo, ratom gats. Modis eseti informatsia, rom arasori adamianebis იმედი გაქვთ თითქოს. Ეყრდნობით ისეთ ადამიანებს, ვისაც არ უნდა ეყრდნობოდეთ. Არასწორი, მე ის არ მიგულისხმია, რომ ისინი ცუდი ადამიანები არიან, მაგრამ ამ შემთხვევაში ცუდი მრჩევლები არიან თქვენთვის და უმრავლეს შემთხვევაში ეს ადამიანები სამწუხაროდ არიან თქვენი ოჯახის წევრები, რომლებიც თითქოს არ გაძლევენ საკუთარი ცხოვრების მართვის საშუალებას. Ну, აქ უკვე სურათი სრულად გამოიკვეთა. Ოჯახის წევრები, ნათესავები, უახლოესი წრეა ძალიან აქტიურად ერევა თქვენს ცხოვრებაში. Თქვათ, გინდათ რაღაცა კონკრეტული სპეციალობის დაუფლება, გიშლიან ხელს, ну, არა ეს არ გინდა, არ გირჩევენ, როგორც ხდება ხოლმე, მშობლები არჩევენ რატომღაც შვილების პროფესიას, მე ეს არ მესმის და ვერც გავიგებ. Თქვა თქვენს პირად ცხოვრებაში ერევიან, ამურჩიეთ თქვენ პიროვნება და ძალიან აქტიურად ჩაერივნენ, რომ არა ეს ადამიანი არა და ასე შემდეგ. ვერსიები ძალიან ბევრი ხო შეიძლება ქონდეს ამ შემთხვევაში და უფრო კონკრეტულად თუ ვილაპარაკებთ, არა აქვს მნიშვნელობა ეხა ეს გაშლა გოგოებს ეხებათ თუ ბიჭებს, უფრო აქტიურად თითქოს მამაკაცი ერევა თქვენს ცხოვრებაში და ყოველთვის აი ეს გიშლით ხელს. Შეიძლება იმართლა ძალიან აქტიურ მონაწილეობასაც არიღებდეს ამ შემთხვევაში ეს მამაკაცი, რომელიც როგორც ჩანს თქვენი ოჯახის წევრია და პირდაპირ მითითებებს არ გაძლევდეთ, მაგრამ თქვენ ქონდეთ ის დამოკიდებულება, რომ აი რა სიტყვის ის, როგორ მიიღებს ის მამა, ძმა, მეუღლე, ბიძა და ასე შემდეგ. Არ ვიცი ვიზია ლაპარაკი, მაგრამ არის აქ კონკრეტულად მამაკაცზე ლაპარაკი. ან გაძლევთ მამაკაცი იმედს და ძალიან ძალიან დროში იწელება ამ ყველაფრის შესრულება, ის იმედსაც გაძლევთ და როგორც ჩანს ამას თითქოს გაცნობიერებულად, შეგნებულად აკეთებს. გიწელავთ დროში პირობის შესრულებას და გეშლებათ ხელი. Არ ვიცი ახლა კონკრეტულად, ზოგჯერ არის პირდაპირ ამ კაფეო სურათები მოდის ხოლმე და ვხედავ სიტუაციას, მაგრამ ამ შემთხვევაში აი ძალიან კონკრეტიკას ვერ მოგცემთ და ვერ ხვდები, ну, ვერსიებია, მაგრამ ვერ ხვდები აი ზუსტად რომ დავასახელო რაზია ლაპარაკი, გარდა იმისა რაც ჩამოგითვალეთ. Машин რჩევა ვკითხოთ თქვენთვის, მოდით აბა ვნახოთ, როგორ უნდა მოიქცეთ ამ შემთხვევაში, რომ თქვენ მიზანს მიაღწიოთ, რა შეგიწყობთ ხელს. Რა შეგიწყობთ ხელს? Აქ 40-50-ზეა პასუხი. Ზოგისთვის ესე, ზოგისთვის ისე. Ჩემო კარგებო, პირველ რიგში შემიძლია გითხრათ, რომ ის ძიმე შესასრულებელი რომ გონიათ და გონიათ ვერ ზიდავთ და სხვისი დახმარება გჭირდებათ, ეს არის ილუზია. Თქვენ პირადად გადასარევად შეძლებთ ამ ყველაფერთან გამკლავებას. Ეს ერთი ვერსია.
tu calbatonebzi la parake, atkuen, pirata twins mismet, sakutar taus asociere trogus pentaklebis dedopalianu, practiculi, mitieri, sando, švidida, vizualura tacele, vacuta, promsueli, zuanskuli, rovit, uit, holme, riatona lubaši, gagut, hoveliwe, șansi, mogecemat, șansi, sam haru, ragața, surplis. Șans, cam o gigzaunit, rom miahtio, tam mizans, magram geubnebit, tkoengoniat, rom verzi daut, rom zimetu istia, ism zimega saketebelia, ism risimihtio, adginat, magram esarist tkoeni iluzia, holodom, holod iluzia. Aze rom ce mu argebo, djiutat și utiet, ta ai sublept tkoens mizans, nu da e utopit, nu ravis, nu gecnebat, nu ravis imedi. Ai mama cați, vinți figuri scheme, dar mengoni ca să gheve o cocoală astui, vinți sațac, analogiul situației, o gomie, miuhte, boda, vize maxul la parache, dar neoreversia, ideea e amrcevis, dar nimis rada gehmare, bet am chituit, dar gamum dinare, tut cu nara figurile, trogurți, pentacle, biste dopali, armucteba calbatoni, Didi albatobit, sisclit natesavi, ucele sisclit tuara, povestim tuara, și era cața natesavi, ca și ricondet, amadamientan, zalie nahlubloba, pentaclebis de dopali, analogiul lui Zahimes, da, gehmarebat, mokcem tragat șans, imisrom, tkoen, tkoeni mizani și asurubot. Odi tava mașii bolokit, hoac tausuat, miahce tuara, tkoen am mizans. E concretul lui pasuh, tkoen tuis, miahce tuara. Im dasahul mizans. Miahtseut ce mu cargebo, auzileblat miahtseut am mizans, ogont adresati una șețualu, taseut cuat. Scoa adamianis dahmarebit, scoa adamian tantu espirat schoreba se heba, cuat giuta tamui ce metui rața concretul adamiani, romel tanat scoat argamudis are scoba urtirtoba, ma grand cu giuta taranebept taus, ta mai in schinda tru ara esicus, es adamiani cu scoen gordite subti urtoba ardam taurtes, ta arises șetstoma, iluzia, rogurț augnișne. Tu pirați schoreba se heba, scho adamiani gamuchteba, tkoen schorebaši, sul scho mimartuleba se hept, sheileba gagichirdet, sheileba diskomforti kondet tavidar, magram, nela, qualaperi dalagdeba tavis adgilas, da rodesats isavlit im adamianis ndobas, qualaperi sul schonairat mogechveneba tukve. Nahavt scho samqaros. Vidre imas rats im tkoeni chapikrebuli adamianis siakhloves gakvt. Da sva variantebshi, rodesats pirat sakitkhs arekheba es gashla tkoentvis, ratkma unda aghmochteba adamiani damkhmare, romelits agisurulebt survilebs dagekhmarebat, autsileblat miaghtsevt mizans, pasukhi dadebitia. Da, minișneba isrom, visat tkvat dges eqrdnobit, visganas dakhmarebas eludebit, es ar ikneba is adamiani. Da ikneba sul sva adamiani dastis dzirzemze, chemo kargebo, es zalyan mishnelovania qoveltvis, vins taros kitkvas stavlobs, quratqeba miaktsit khome dastis dzirs, ra karti moqveba dastis dzirze. Mze gadasaravi nishania, ase rom gaithvalistsinet Vistu sa rezonirda, ce mi rčevebi, uprostovat, ce mi pirit sam aros rčevebi da ga analizet situacija, kargat gadahedet qualapers, sad ušeb četstomas, vistan ušeb četstomas, da imis mihedvit imokmedet. Nakut meore varianti, ce mu kargebo, rahteba dges tkoen schorebaši, tema. Ragișlit Hels, Miznis Mihcevaši, ta mi uhvete se nabiđi nabiđi kitkhvebs, rogoc qvdebit, gamochteba khome khan ragats iseti damatebiti kitkhva, amas arazos ar veridebit, charchoebshi ar ujdebit, mokmedebt situatsiis mikhedvit. Mizani, tkveni ra, ragișlis Hels.
uf, gatexili guli. Ჩემო კარგებო, ესე ვიტყვი სამ კარჩი და გახასიათებთ თქვენ. Gatexili guli. Nu, tavi da ce vizcate, drogul cu mimica, tu da, mă curte pe cei liba meticili, ce mimica, evident, ai chit, cu tuidre, ce mihmit, gaigunot, pe dizborbali, da, cețhalis de dopali. Ehlerahteba, e concretul ăsta, cu zevit, ehlerahteba, tco, ai ac mere ascuetau, da, vizcuetau, mi-a cuetau gamus, orebel optimist. Randeni ce arunda dar ma moga enot, sam carom da beurgel dactriale briat tauzis cisquilis borbali, acvedis borbali amarai cueni cartuli, gas cartula gamut kmebit, vedzah tamas cisquilis borbals tauze datriale bus, magram adamiani romelic, catasavit arazru zurgzia recema, șeleba ceai muhlot, ჩაი ჩოქოთ, სული მოითქვათ, ჩამოიფერთხავთ მუხლებს, ადგებით და გააგრძელებთ გზას. Აი, ესეთ ადამიანთან მაქვს საქმე მე ეხლა. Გამოუსწორებელი ოპტიმისტი, ქალია თუ მამაკაცი, არა აქვს მნიშვნელობა, იმიტომ ამბობ ხოლმე, გოგოებო და ბიჭებო და ცეცხლის დედოფალი აქ, ცეცხლის მეფე აქ. Ნახოთ აბა კიდე რას მოგუყვებიან ამ ისტორიაზე. Თემა გვაქვს მიზანი, რა გიშლით ხელს მიზნის შესრულებაში. Da, ვნახოთ ეხლა ეს კონკრეტული ეს სიტუაცია უფრო დახასიათება მომცა თქვენი, ვიდრე სიტუაცია. Ვნახოთ ეხლა მაშინ რა მიზანი გაქვთ. Რისკენ მიიღეთ. Ეხლა ჩემ თავზე გამეცინა. Ვნახოთ აბა, ჯერ პირველ რიგში ეშმაკია მომივიდა პენტაკლების მეფე. Da, acum pro s-a interesat istoria, da, s-a interesat istoria. Ragat mizani. Pirueli carte am omi vida, eșma, pe ce mă cargă voda, pentacle bismepe. Mere mă cuaseti gemrielu bebi, martivia sa hsneli aricne, mehem te suratski uheda ukwe, ce am ucali beba ahome, ucspata, iru, ce ați eristros, tot este momentul ahome, ce li baruți au iburzi cu droda, droda, gaucium de, esuici ukwe, argi cu timit omrom, va analize pima se rasa suheda. Da, nu-mi tu ce ugzunu, da, uheda, magram, ai tu kwen rogor mugat sodot, radozit mugat sodot, Nu am ascult cu la pers, ragațe, am epșit unde am mega analize, m-am obralut, șirat pe mine, urep, show, sardgau, mi-am gașile bistrosat, gust, da, sus, deb, gașila și de uihar, debim, tlienet, da, mi-da, home, zhang, emrilat, m-a gat odot informația. Acum, hei, da, ornair istorias. Nu, erti da, igeve istoria, magram, ori interpretația și ei le bara. Zogistui se ikneba, zogistui se ikneba. Pirveli, ai emoția de intuiții, rațiui gzeni da țamovi da es informații stalga, iku ișe gzneba rom, vigațas čau saprdit. Ase tukat. Ča saprebuli har, tai mizani ezgaut. Ceau s-a prătit Adamians Romelmaț Arvici Rogor Ranairat Zalian Zalian Gatkinat Guli Aiam Gatehil Guzi Arula Parako Pes Pirul a trăit să mă vidă, es trăiena ta sami carti, cu tot cu dahasiate, baru aras drus, zurgzi arecemi, drugor ca ogoniști. Ac scoa variante, scoa sa imist kivilzia la parak, scoa sa his. Ei ocne bopt titkos, adamiani gaz corut mic, asta nimit oro. Mokoiba cili șvidiani ca ce nevt ce mu cargebo, visa ca interesev scomi, rogor kit hulob, da sta,
ვიცი რომ ზოგი სწავლობს, მე მოხარული ვარ. Მე არავის საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს. Აი, ჩემოკარგებო როგორ ვითარდება მოვლენები. Ეშმაკი, პენტაკლების მეფე, აქ არის პიროვნებაზე ლაპარაკი, რომელიც აი ძალიან როგორ თქვა, უპატიოსნით მოგექცათ. Რაღაცა ისეთ ჯერჯერობით ვერ ხედავ რაღაცა ისეთ ძალიან დიდ ტრაგედიას როქმნიდეთ ამისგან, მაგრამ აქ არის უპატიოსნო საქციელზე ლაპარაკი ადამიანის, ეს შეიძლება ქალიც იყოს და მამაკაცი, ჩემთან ხდით ხო, მარტო ენერგეტიკულ მახასიათებლებს ვიღებთ და არა ზოგადად მეფე დედოფალი, მაგრამ როგორც წესი უმრავლეს შემთხვევაში იქნება მამაკაცზე ლაპარაკი, მაგრამ არ გამოურიცხოთ მამაკაცურ ქალზე ლაპარაკი, აი ამ მახასიათებლებით პენტაკლების მეფის. Თქვენ უკვე ყველას კარგად მოგეხსენებათ ეს მახასიათებლები და დროს აღარ დაუკარგავ ამაზე. Აი ოცნება პირდაპირ წყლის შვიდიანი და ოცნება, აი გეგმები. Როგორ გაუნოლოთ, ეს არის ჯოკერი ამ დასტაში, ესეთი ულამაზესი ულამაზესი ჯოკერია და ჯოკერის თლიანი ის ვიცით ხო დახასიათება, განულება ნულია. Როგორ გაუნოლოთ ამ ადამიანს ცხოვრება? Ნახოთ ახლა ეს გეგმები კიდე სად წაგვიყვანს და განულება იმას იმით კი არა რომ თქვათ ფიზიკურად რამე ზიანი მიაყენოთ მის ოჯახის წევრებს და ასე შემდეგ. აი ისეთი შეგრძნება მოდის ძალიან ხელოვნების საფეხურზე აყვანილი შულის ძიება, დახვეწილი, ლამაზი, რაღაც ესეთი გაქვთ ჩაფიქრებული, ჩემო კარგებო. Ძალიან საინტერესო, ხო მე თვითონ უკვე ეს რა ქვია, რაღაც ეიფორიაში მოვედი, მაინტერესებს რა ხდება აქ. Რა გეგმას აწყობთ და რატომ გინდათ? აი ეს არის თქვენი მიზანი, რომ ეს ადამიანი განულოთ. ასევე შეიძლება მაქ მეორე ვერსიის ამოკითხვა კიდევ, ჩემო კარგებო, რომ ვიღაც ადამიანი, კონკრეტულად მამაკაცი შეიძლება იყოს და ან ქალი, რომელიც იმყოფება აი ამ ილუზიებში და იმყოფება მაგიური ჩარევის გამო, არის მსხვერპლი, ამაზეც იბრძოდეთ და ანულებდეთ ამ ყველაფერს. Და კიდევ ერთი ვერსია წამოვიდა, ეხლა გამოჩნდა უფრო მეტი და მეტი, ეს ნელ-ნელა ფენა-ფენა ეხდება თითქოს ფარდა. აქ უკვე იმაზეც არის ლაპარაკი, შეიძლება ზოგიერთი თქვენგანი იბრძოდეს რაიმე მავნე ჩვევის წინააღმდეგ, ანუ დამოკიდებულების წინააღმდეგ. ეს დამოკიდებულება შეიძლება იყოს ალკოჰოლზე, ნარკოტიკზე, ადრენალინზე, აზარტზე. დამოკიდებულება ინტიმზე ბევრნაირი შეიძლება იყოს, ხან ისეთ რაღაცას სიახლესაც შეიძლება გავიგოთ, რომ გავიკვირდეთ, თურმე ესეთი რაღაცაც არსებობსო. აი ესეთი ვერსიაც წამოვიდა, მაგრამ პირველ რიგში რატომღაც მოდის ეს შურის ძიება, უცით დახვეწილი შურის ძიება რაღაცა. Და აქაც სამყარო დასტაზეც, დასტის ძირზეც სამყაროა ჩემო კარგებო, სამყარო ციკლის დასასრულს ნიშნავს. Და თითქოს ეს მიზანი რაც დასახული გაქვთ, თითქმის მიღწეულიც არის და აი ახლა უკვე წინასწარ აგემოვნებთ ამის შედეგებს, მაგრამ რა თემა და კითხვა გვაქვს, რა გიშლით ხელს? ესე იგი არის წინააღმდეგობა ხო რაღაც და ბოლომდე ვერ მიიყვანეთ თქვენი მიზანი. Მოდი ჯერ ეს ძალიან მინდა გავარკვიო რაშია საქმე, უფრო ცოტა მეტი ინფორმაცია თან გავხალისდი, იმიტომ ეს რომ მოდის ეხა სხვის პრობლემებზე კი არ ხალისობ მე. ეს პირველი ემოცია რაც წამოვიდა, ეს დახვეწილი შურის ძიება, როგორ გითხრათ,
Mașii, comentarii, tu argekneba tsuruili, dați eris, ce-mi telefonis numeri, miti tebulia profilșic, da, videos cu șatul, ce-i homeda, ai zalian ktot, visat seheba, ai ies, da, hoci li șuri zieba, nu dam to, te se. Jargonul gama urmează gătechelicină, este da, dau mascenit că hoți să vedem, omul cere tragăc te seti chapi crebul, da, îi cunem amestec ide, că ai azi mugați odot rămi, ai zălien da mai interesat, da, amitom gău xalis, că sti lamazi lamazi, da, hoți eli șuri zie, bagun dară binzuri, dară sasti, că răgat să iseti, rășia săcme, da, omul a hot câte câte rășia săcme. Ac ce mă cargebo, meticili, mai însumra ulesobistuis, e situația, da, e scașla, mi s-a rebic neba, matuis, mi s-a spirat de scoreba, stau și ceapi crebule. Rogor sau niște, vistuis, magiur ceare vazia la parachi, vistuis ragața scoa, damuchi de bul situație, damuchi de bule baze, sud ce webze. Magram umravle shemtkhovashi vikhrebi mainc ikitken rom ak aris pirat tskhovrebaze laparaki da ezept martla im shuris dziebas agemonebs cinastsar imitom rom ragatsa movlenebma ragats situatsiebma albat an konkretulad adamianebma mokts'es imisi ფიქრის საშუალება რომ ეს ყველაფერი ეს თქვენი მიზანი მალე მიღწეული იქნება თითქოს გარანტიასავით და ეხა ხდება დაგემოვნება იმის როდის დამთავრდება ეს ყველაფერი ესეთი ვერსია შემილია გავაჟღე რომ თქვათ თქვენს ყოფილ პარტნიორს რომელიღაცა მისცეთ შანსი უკან დაბრუნების ელოდებოდეთ იმ მომენტს რომ თქვათ თვითონ დაბრუნდება ადამიანმა რომელმაც გიღალატათ მიგატოვათ ან რაღაც სხვა კიდევ რაღაც მოხდა ცუდი რაღაცები ადამიან რომელთანაც შეიძლება ერთად არ ხართ ამ მომენტში და თითქოს შანსი მიეცით კიდე და აი როდესაც თავს ისე გემრიელად მშვიდად იგრძნობს და იმ შემოიტყუოთ სავით თითქოს და იმ მომენტში ის ილუზიები დაუმსხურიოთ თავზე, რასაც თქვა თქვენს ცხოვრებაში დაბრუნება ქვია. ან რაღაცა პერიოდის მანძილზე ხართ ჩუმად, ჩემოკარგებო, რაღაც რაღაცებს ტყუილებს, ითმენთ, ვითომ არ გესმით, სამი მაიმუნი როა ვერ ხედავ, არ მესმის, არ ვლაპარაკობ, რაღაცა ესეთ პოზიციას იჭერთ, მაგრამ ელოდებით რაღაცა შესაფერის მომენტს, რომ ამ ადამიანს თავზე დაამხოთ ის ყველაფერი, მთელი ინფორმაცია, უანგარიშოთ, გადმოულაგოთ და თქვენ მერე გააგრძელოთ თქვენი ცხოვრება ისე როგორც გინდათ. რაღაცა ესეთი ვერსიებია. Ნახოთ, აბა ძალიან საინტერესო იქნება. Და ამისთვის თქვენ სრულიად მზად იქნებით, ალბათ ცოტა ხანში და გამზადებული ხართ, აი ბოლო აკორდს ელოდებით, როგორც ჩანს. Ну, შურის ძიებაც ანალოგიური თუ ადამიანმა რაღაც ისეთ დაგიშავათ შეიძლება აი მომენტისთვის არ იმჩნევთ, რომ თქვენ ეს ყველაფერი იცით, რომ ყველაფერს ხედავთ, ყველაფერი გესმით და ელოდებით იმ ლამას შურის ძიებას, იმ დახვეწილ გემრიელ შურის ძიებას, იმ მომენტს, როდის ჩაგივარდებათ ის მომენტი და ან დადგება შესაფერისი დრო, რომ აი თავზე გადმოაფრქვიოთ ყველაფერი. Ნახოთ აბა თუ აი რა გიშლით ახლა ამ ეტაპზე ხელს რომ აი ეს მიზანი ამ მიზანს მიაღწიოთ რა გიშლით ხელს მიზნის მიღწევაში ესე იგი არის რაღაცა ბარიერი ამ მომენტისთვის
Modit, ese vtkvat, chemo kargebo, ra gishlit khels. Akats aisti ori interpretatsia am kombinatsiis. Dro da dro imets kargavt, rom ais momenti, shesaperiosi momenti dadgeba. Tken kargavt imets, amis gamo nerviurobt, khar depresiashi, goniat rom es qvelaperi puchia, tkeni molodini puchia. Tu tkvat ragatsa garkveuli khmedebebi gakvt gatseuli am biznis miqtsevistvis rom es qvelaperi tquili iqo da ar gamugivat tkvat ragats momentshi ai uimedobasavit khedav da gashinebt titkos rom amdeni lodini dakharjuli energia da dro puchi aghmochndeba Da, titkos dro da dro, შეიძლება აი ზოგიერთ შემთხვევაში ეჩუგებარებოდეთ თვითონ თქვენს გადაწყვეტილებაში და ეჩუგებარებოდეთ იმაში ღირს თუ არა საერთოდ აი ამ მიზნისკენ სვლა. Აქ უფრო არის თქვენი ფსიქოლოგიური მომენტები, ვიდრე რაღაცა გარეგანი ხელის შემშლელი ფაქტორები ჩემოკარგებო. Ak tkven tviton, tkven tviton ushlit khels tkvens mizans miqtsevashi. Tkvens tavs miznis miqtsevashi. Modit mashin abav nakhot rcheva tkventvis. Rogor unda moiktset am shemtkhovashi rom tkven mizans miaghtsiot. Khmlebis paji chemokargebo. Ai zustat, tavidan rațuin la parake, ești ceasa prebulit co, lamazi este, lamazi dahoțeli, șuris ziebat, co, tavi stavat upro, ima tu si kneba, mi se arebie su varianti, da, dan arcene mat, suința e șuris ziebara, ca tu ceapi prebuli, a ies ima damia nebis, magaliti gamui renet. Ხმლების პაჟი ჩემოკარგებო, ნახეთ რა საყვარელია, რა ლამაზია. Რეალებს. ხეზია ასული, გამზადებული თავისი ხმლით და აკვირდება ზემოდან და ელოდება იმ შესაფერის მომენტს, რომ ალბათ არ ვიცი, შეიძლება ხედავს რაღაცას დაბლა, შეიძლება ელოდება, როდის გამოჩდება ის სიტუაცია, ნუ პაჟი ყოველთვის ცნობის მოყვარეობაა, ყოველთვის აქტიური და ხმლების პაჟი მით უმეტეს ძალიან ძალიან ცნობის მოყვარე და თუ კი ამ სტიქიის ენერგეტიკასაც გავითვალისწინებთ, ყველაზე სწრაფი როგორც მოვლენები. Აი ზუსტად თან ერთი ფეხი ისეთ პოზაში უდევს, რომ აი მორბენლები, სპორტსმენები როდგებიან. Ну, ეს ხეზია, მაგრამ დაახლოებით იგივე პოზა აქვს, გამზადებული, გადასახტომად და ხელით შემართული. Ასე რომ, მზად იყავით, ჩემოკარგებო, ფხიზლად იყავით, რომ აი შესაფერისი მომენტი არ გამოგეპაროთ. Მით უმეტეს აი აქ ხეებში, ანუ კადრში როგორ გამოჩნდა, ძალიან ძალიან პეპელა, პეპელა ყოველთვის ტრანსფორმაცია, ყოველთვის განახლება. Da, ჩქარა რაღაცა მალე მიიღებთ რაღაცა იმ შესაძლებლობას, რაც თქვენი მიზნის მიღწევაში გამოგადგება და უნდა იყოთ აი ესე ფხიზლად, როგორც ეს პაჟი არის, რომ არ გამოგეპაროთ ის მომენტი, ან არ გამოგეპაროთ რაიმე ინფორმაცია. Იყავით ბრძენი. Იყავით გონიერი. Situația თქვენ ფლობთ. Ამომივიდა ქურუმი ქალი და მოძღვარი. Და ცეცხლის რაინდი. Აი ზუსტად თავიდან რაც შეგრძნება გამიჩნდა, აი ეს პირველი ვერსია რაც დავასახელე, რომ აი დაგემოვნებას როგრძნობს ადამიანი, აი წინასწარო აგემოვნებს იმ სიამოვნებას. Ზუსტად ეს მომენტი ახლოს არის და იყავით ფხიზლად არ გამოგეპაროთ. Თქვენი ყურადღება, თქვენი სიფხიზლე და თქვენი ცნობის მოყვარეობა ზუსტად ამ პაჟის პირველი მახასიათებელი
დაგეხმარებათ თქვენი მიზნის მიღწევაში. Სუმზად უნდა იყოს, ეს კიპზე აქაც ნახეთ ცეცხლის რაინდი როგორია. Ესეც გამზადებული. Ai, ძალიან ძალიან მე მგონი ეს მოვლენები ძალიან მალე მოხდება, რაც თქვენ გაინტერესებთ და იმ ვარიანტისთვის ვიტყვი, ვის ცხოვრებაშიც მაგია არის ჩარეული, თქვა და თქვენ ჩაფიქრებული ადამიანზე არის რაიმე მაგია, ეს ყველაფერი მალე დამთავრდება, ანუ მიზანი მიღწეული იქნება. ფურუმი ქალია ჩარეული, მოძღვარია ჩარეული, აქ უკვე წმენდაზეა ლაპარაკი, როგორც ჩანს. Და მზად იყავით, იმიტომ რომ შეიძლება ის მიზანი, რასაც დიდი ხანია ებრძვით, რისთვისაც იბრძვით დიდი ხანია და შეიძლება დრო და დრო იმედი დაკარგოთ, აი თითქოს მოულოდნელად უკვე რო აღარ გაქვს იმედი და მოულოდნელად წამოგადგება თავზე. თუ ადამიანის დაბრუნებაზეა ლაპარაკი, ვისთვისაც ეს დღის წესრიგში არის, როცა უკვე აღარ ელოდებით თითქოს და იმედი გაქვთ დაკარგული, ტყუილად ხარ დავხარჯი ამდენი ენერგია, შრომა თუ წმენდაზეა, თქვა იქ დახებთანაც და არის დაკავშირებული და აი ეს ადამიანი მოულოდნელად ასე ვთქვა შეიძლება დაგაცხრეთ თავზე, როცა არ ელოდებით და აღმოჩნდეთ ეს არჩევანის წინაშე, რომ მე როცა აღარ იცი რა მოუხერხო ამ ყველაფერს. ნახოთ აბა რას მოგიტანთ ეს ყველაფერი მიზანი, როცა აგისრულდებათ, აუცილებლად ასრულდება შედეგი, უკვე აღარ ვეკითხები ასრულდება თუ არა თქო, მიაღწევ თუ არა მიზანს თქო, შედეგი რა იქნება, ეს მაინტერესებს, რისი მომტანია თქვენთვის. Აქ ჩემოკარგებო, აქ ესეთი ვარიანტი გვაქვს, რას მოგიტანთ ამ მიზნის შესრულება თქო. სხვადასხვანაირი იქნება თავისთავად, როგორც ყოველთვის ინდივიდუალურია ეს ყველაფერი. Და პირველი ის ინფორმაცია, რაც წამოვიდა და აი როგორც აღვიქვი ახლა ეს კომბინაცია კარტების, ზუსტად იმ ფრაზის გაჟღერება მომინდა, ძალიან ეს გაცვეთილი ფრაზა, ყველასთვის კარგად ცნობილი, გეშინოდეთ თქვენი ოცნებების, რამე თუ მათ ახდენის უნარი გააჩნია. კარგად დაფიქრდით, მართლა გსურთ თუ არა ეს ყველაფერი, არა გსურთ გასაგებია, მართლა გჭირდებათ თუ არა ეს ყველაფერი, რის მიღწევასაც ცდილობთ. რადგან ზოგიერთ თქვენგანს შეიძლება ინტერესიც გაუქრეს მერე, აი თითქოს სპორტული ჟინი რო შეიპყრობს ადამიანს, ეს ალბათ კონკრეტული, რომელიღაცა კონკრეტული ადამიანისთვის არის შეიძლება ეს მესიჯი, რომელიც ისეთ რაღაცას ელტვის, რაც რეალურად არ სჭირდება და კარგის მომტანი არ არის მისთვის. ეს ერთი. მერე ვინც ვისთვისაც აქ წარმატებაზია ლაპარაკი, რაღაც თქვათ კარიერული წინსვლა, მიზანი არის, რაღაც ისეთი მომენტები, რაც სხვის თვალში შურს გამოიწვევს, ფრთხილად უნდა იყოთ ჩემოკარგებო, იმიტომ რომ აქ არის მანიპულირების, მინიმუმ მანიპულირების საშიშროება, რომ ადამიანებმა დაიწყონ თქვენით მანიპულაცია და არ აღმოჩნდეთ ვიღაცის მსხვერპლი, ბრმად არენდოთ ვიღაცას. ამის საშიშროებაც არის, როდესაც იმ მიზანს მიაღწევთ, რაც ჩაფიქრებული გაქვთ. ეს უკვე თქვენ სიტუაციას თქვენ მოარგეთ თავისთავად ინდივიდუალურად, ყველა მიხვდება ვიზია, ვისთვის არის ეს რჩევები და ამაში არ შეცდებით. და კიდევ ერთი ვერსია აქ, ვისთვის არის კიდევ ეს მესიჯი, უფრო აი ვინც შურისძიებას ფიქრობს,
მიზანი მიღწეული იქნება, თქვენ სასთავისთავად გააკეთებთ, სურვილი ასრულებული და მერე რა თქმა უნდა სიმშვიდე დაგეუფლებათ. Gastumrebuli valis ragatsa vals rom moixti da moisvenebs adamiani suls moitkvas ai ese tavs dasvenebis uklebas azlevt titkos amis shemdeg da saintereso is aris rom ai vints ai am kutkhit uqurebs ekhla am gashlas da eseti momentebi aqs chovrebashi ro vigatsaze shuridzebas apirebs. Titkos, ai amis shemdeg, ragatsa interes kargavs titkos tkveni tskhovreba. Interes kargavs rogor, ai imdenat didi khani iqavit am ideit dakavebuli, rom ragatsa sitsarieles grdznobt. Ai amis momtani ikneba is shuris dzieba da qvelaze metat rogorc kitkharit da gtkhovet gamomekhmaurit ai shuris dziebis momentebi ma interesebs. Danar cine bistuș mă gândi cu la perigasa că bia cu cățrava ce mă cargebo mă gândi cu la pasuch cât xas cauți cit pasuchi da cai toalist zinet des da copebi tel informația strat cum am dat numire ca cu tartauze se porție bat dai o tit coses cu la peri. Aram, ერთი ის არის ყველაზე მთავარი მესიჯი, აი ეს მანიპულაცია მაინტერესებს ვისთვისაც ეს ინფორმაცია მოვიდა რა მანიპულაციაზე შეიძლება იყოს ლაპარაკი, რომ გაგაფრთხილოთ. Zustat ais წარმატების მიღწევაზე მიღწევა ვისაც აქვს ჩაფიქრებული აი კონკრეტულ რაღაც სფეროში წარმატების მიღწევა რა თქმა უნდა როგორც გითხარით ყურადღების ცენტრში მოგახვედრებთ ეს წარმატება აღმოჩნდებით ყურადღების ცენტრში ვიღაცისთვის სასურველი ლუკმან შეიძლება გახდეთ და აქ ლაპარაკია ისეთი ადამიანის გამოჩენაზე თქვენ ცხოვრებაში ნუ უმრავლეს შემთხვევაში თუ აი ეს ესე ვიტყვი თუ კი არ ყავთ წვილი და კიდე წვილში იყოთ შეეცდება ადამიანი თქვენით მანიპულირებას თქვენი ემოციებით მანიპულირებას რადგან ეს თქვენი წარმატების კეთილდღეობის მოგლიჯოს რაღაც თავისი წილი, წილი რომელიც არ ეკუთვნის, რა თქმა უნდა, რაღაცა გამოგტყუოთ და თქვენ შეიძლება რაღაცა მომენტში არასწორი არჩევანი გააკეთოთ. ბიჭებისთვის იქნება მანდილოსანი, მანდილოსნებისთვის იქნება მამაკაცი თავისთავად, ნუ ერთსქესიანებსაც არ ვივიწყებთ, რა თქმა უნდა, აი პირადულზე აქ ლაპარაკი, რომ ვიღაცამ შეეცადოს თქვენ ემოციებზე თამაში და გრძნობებზე თამაში იმისთვის, რომ რაღაცაში გამოგიყენოთ. Და ასევე არაკეთილს ინდისიერი პარტნიორის ალბათობა, ანუ რაღაცა საქმიანი შემოთავაზება, პარტნიორობის შემოთავაზება და არაკეთილს ინდისიერი ადამიანის შეიძლება სამიზნე გახდეთ. მსხვერპლს ვერ ვიტყვი, სამიზნეს ვიტყვი. მსხვერპლი რომ თქვა, ეს იქნება უკვე თითქოს განაჩენივით. სამიზნე ჩემოკარგებო და იყავით ყურადღებით, ვისაც ეს წარმატება გაქვთ მიზნად დასახული, რაც ყურადღების ცენტრში მოგახვედრებთ ადამიანების და თავისთავად მატერიალური კეთილდღეობაც შესაბამისი იქნება. Hertz mi-am gândit să intereseze gâșlai o velodebi gamohmaurebs, gansakutrebit im vendetas loquarulebis. Mă interesează tundat spirați momțerot, care are problema, sau echithav, visiamouneb, care are se seti dahoețili, șurizebara ceai picret. Velodebi, să intereseze temeps, șevețdebi gaușalo.
ყველა თემა, სხვათა შორის ერთმა მაყურებელმა მომეწონა საინტერესო თემები, რამოდენიმე თემა იყო ჩამოთვლილი და ყველა საჭირო და საინტერესო და შევეცდები უახლოეს მომავალში ეს თემები ესე მიუყვე და გავშალო და თქვენ შეგიძლიათ რა თქმა უნდა თქვენი სურვილები დააფიქსიროთ კომენტარებში და შევეცდები ყველასთვის საინტერესო თემები გავშალო. მომავალ შეხვედრამდე და გისურვებთ მშვიდობიან ღამეს და ნათელ უღრუბლო დილას. მშვიდობიან ზეცას ჩვენი სამშობლოს თავზე და მთელი მსოფლიოს თავზე.